ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. ქალაქის დაგვადასუფთავებაზე ამიერიდან ახალი ფირმა იზრუნებს. მერის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანიის მისამართით პრეტენზიები მეზოვეებს აქვთ. რატომ შიშობენ, რომ ისინი სამუშაო ადგილებს დაკარგავენ? ფოთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობასთან გამართული საპროტესტო აქციის დეტალები კურსორში. დღეს ქალაქის მერიასთან მეზოვეებმა საპროტესტო აქცია მოაწყვეს. ამბობენ, რომ შემცირებები ემუქრებათ. მანამდე ისინი მერის მიერ დაარსებულ ფირმა ინფრასტრუქტურა 2008-ში მუშაობდნენ. მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ტენდერში, რომელიც ქალაქის დაგვადასუფთავებას ეხება, ახალმა კომპანიამ გაიმარჯვა. მეზოვეები შიშობენ, რომ ახალი ხელმძღვანელობა ახალ კადრებს დაასაქმებს, თავად კი უმუშევრები დარჩებიან. აქციის მონაწილეებმა ხელისუფლება საკითხი დაინტერესება და დახმარება სთხოვეს. სამქალმა თქვა, რომ მე შევამჭირდება, ამჭირდება, პატარა ფოთს არ ჭირდებაო, ამდენი დამლაგებელიო, მარტო ცერკალი მინდაო და აღმაშენებელი მინდაო, დანარჩენმა რაც უნდა ის გააკეთესო. ესე იგი ჩვენ გვიჭრებს სახლში, ვინც სხვაგან მუშაობს, ამას არომებდით, რომ ეს უსამართლობა ბოლო-ბოლო უნდა დამთავრდეს, როდემდე იყოს, კაცო? ძალიან კარგად მუშაობს ეს ჩვენი უფროსები. მიზდროზე ხელფასი, მიზდროზე დახმარება, მიზდროზე ყველაფერი და იმან რაც ხამე იყო თბილისში, მაგე რა ჩვენი საქმე. ჩვენ დაგვიტიოთ ეს ჩვენი უფროსები აქ ძველეთ, ახალი არა საჭირო. თბილისში, აბა ახლა ფოთელმა რომ მეიგოს თბილისში გწოუტამიენ და იქ იცემენ სამსახურს, არავინ არ მიცემს იმას სამსახურს. ვერ რა გემოთქვებათ, გიხრეს რომ სახლში გიშვებთო? გიშვებთ რა დგინდა, 25 კაცი მინდაო და 25 კაცი მეტი არა ახალ ბატონო ახანა, რომელი 25 კაცია ლაბარა. იმიტომ მართ აქ მოსული რომ შეგვინარჩუნდეს ადგილი, სამუშაო ადგილი შეგვინარჩუნდეს. ჩვენ ვითხოთ, სხვა ქალაქებში კაი ხელფასებია, ფოთში არის ძალიან დაბალი ხელფასის გასუფთავებაში. ხოდა ეს ქალი კიდე იყოს ის ხელფასი ქონდეს და ვიმუშაოთ, ძველებმა იმუშავეს, ადგილობრივმა იმუშავოს, რომ მათ გამოცდილება ამ და ყველაფერი. ფოთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი ზვიად შუბითიძე ამბობს, რომ საკითხი მათი გადასაწყვეტი არ არის. თბილისში რეგისტრირებული ერთ-ერთი ფირმა, კონკრეტულად Sky Group-მა მოიგო ეს მომსახურება და შესაბამისად მან უნდა განახორციელოს ეს სამუშაოები. მე მესმის აქ იქ დასაქმებულების და უშუალოდ ვინც იყო შეფეს ინფრასტრუქტურაში დასაქმებულების, ვინც ახლა შეკრებილები, მათი გულიწყილი სურთ ყოფილი ხელმძღვანელობა, ეს სურთის ყოფილი ხელმძღვანელობის მიერ დადგენილი სამუშაო გრაფიკის, მუშაო მოსამსახურების რაოდენობას, მაგრამ ჩვენ ვერანაირად ვერ შევძლებთ ამის დარეგულირებას და ამას კანონმდებლობა არეგულირებს, ჩვეულებრივად მისი გადასაწყვეტია კონკრეტულად გამარჯვებულის, რამდენს აიყვანს მოქალაქეს, რამდენი ჭირდება სამუშაო შესრულებისთვის. ანუ ეს ჩვეულებრივი ტენდერი იყო გამოცხადებული და გამოიმარჯვა სხვა კომპანიამ. კურსორი დღეს ფირმა Sky Group-ის ფინანსურ მენეჯერს თედო კილასონიას დაუკავშირდა. ჩვენთან საუბარში იგი ამბობს, რომ მეზოვეები შეცდომაში არიან შეყვანილი და მათთან ჯერჯერობით შეხვედრა არ ქონიათ. Sky Group-ში ირწმუნებიან, რომ შემცირებები დაგეგმილი არ არის. მოკლედ განმარტებას გავაკეთებ, აქ საუბარია მხოლოდ მენეჯმენტის ცნებაზე, რაც შეიძლება დასაქმებულთა შემცირების საკითხი, არანაირი ცნებები არ გეკვირდება. და ბიზნეს კონკურენციაში მათი გამოყენება ცოტა ზოგადად არასამთავრობო და შესაბამის ორგანოებს თხო უფრო მეტად დაინტერესდნენ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს მიერ ჩატარებული ტენდერებით, რომელიც კერძო ორგანიზაციებს ექნებათ პრობლემა. ში არის ადგილობრივი მენეჯერი, რომელსაც აქვს ჩვეულებრივი კონტაქტი მეზოვეებთან და დასაქმებულ პერსონალთან და არანაირი რეალური პრობლემა არ არსებობს. უბრალოდ ეს არის ცოტა დაკეზებული პროცესი, ვიდრე კონკურენცია მეტი არაფერი პარტიის საკითხია, რომ ვიდრე თეთრად არის. მეზოვეები კი პერმანენტული საპროტესტო აქციების მოწყობით იმუქრებიან. ქორქიას ქუჩის მცხოვრებლები ადგილობრივ მერიას უყურადღებობასა და გულგრილობას შეძებენ ბრალს. ამ ქუჩაზე წლებია გზა მოასფალტება საჭიროებს. რა პრობლემებს აწყდებიან იქ მცხოვრებლები ავარიული გზის გამო? დღეს ჩვენი განამღები ჯგუფი მალთაყვის უბანში იმყოფებოდა. სამაუწყებლო კომპანია მეცხეთალღას დახმარებისთვის ქორქიას ქუჩის მცხოვრებლებმა სოციალური ქსელის მეშვეობით მიმართეს. ადგილზე მისულ ჩვენს გადამღებ ჯგუფთან საუბარში მოსახლეობა ავარიულ გზასა და ორმო საპროტესტებს, რომელიც ამ ქუჩაზეა განთავსებული. მცხოვრებლები ირწმუნებიან, რომ საკითხი დაინტერესება ადგილობრივ მერიას თხოვეს, თუმცა ამ დრომდე მათთან არავინ გამოჩენილა. ბოლო 6 თვეა ისინი მთავრობის მხრიდან ქმედით ნაბიჯებს ელოდებიან. იქვე მახლობლად მე7 საჯარო სკოლა და საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს. მოსახლეობა ამბობს, რომ ორმო ქვეწარმავლების ბუდეა.
კანაოში ვიხჩობოდი, წალი ყველა ეზო შემოდიოდა. ამას დააყენენ საშველი წალდიდობა რო იყო და ორ მოამოიღენ, ხო? მას შემდეგ გავიდ ალბათ რამდენი თვეა ეზორე. კი ერთი, ექვსი თვე. Да и миси амомсები კაჩვილი არა მუნიციპალიტეტიც არ მუშაობს თავრობა ხო არ მუშაობს არ მუშაობს გველები ცავსია თელკანაო გარ ბავშვების გამოშვების გვეშინია მე არ ვიცი და არ ვიცი რა ცხოვრება მოვიდა ქურქიას ქუჩაზე გზაცავარეულია ცხოვრობლები პრობლემის მოგვარებას ეულდებიან ქვეითების მსგავსად გადაადგილება უჭირთ იმათვისაც ავტომობილები ხავს ქუჩა ქუჩას არხავს რამდენი თვია გადათხრილი ესა რა რაც ამის გამკეთებელი და პატრონი არ არის და ქუჩა გააკეთეთ თითქოს და შეხედეთ გადაიღეთ რაზგას ქუჩა. სასტრაბო დახვარი ის მანქანად გაუჭირდება შემოსვლა. როცა შევდივართ მოვდივართ რომ სამე რამე არ გავაფუჭოთ. რა მდგომარეობაშია ქუჩა? და თითქოს და გააკეთებულია. და წყალი გუდებოდა მე მოიყვანა შეგზავდა ვიღაცა მოიყვანა ექსპატორა მოთარდა გავაკეთეთ და დაჩაგავკეთე. მომიმართეთ ხელში მოაყარენ ვითომ თვალის იმა დაქვიან სანახავად. ა მერინდელი სკოლა აგერ, ბაღი აგერ და როგორ მიყავენ ბავშვები და როგორ მოდი ყველა ასე გადმოდის ოდვარზე. იმიტომ ვერ გადახვალ ქუჩაში. ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ამ ქუჩაზე ორმოს შეკეთება გაზაფხულამდე არ მოხდება. ზურაბ ყურუა ირწმუნება, რომ მაისის თვიდან სამუშაოები დაიწყება. რაც შეეხება გზას, მისი ინფორმაციით მოასფალტება მიმდინარე წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული არ არის. მიზეზი კი საკანალიზაციო სისტემის მოსაწესრიგებელი სამუშაოების დაწყება ხდება. ქორქიას ქუჩაზე ხიდ ბოგირის გასაწმენდა სანიაღვლე ქსელი რომ განთავისუფლებულიყო, ამიტომ მოხდა იმ ორმოს ამოტეხვა. მაისის თვეში მოხდება ამ ორმოს ისევ ამოვსება და თავისთავად გზის პრობლემას მოგვარდება. გასაგებად შეხება გზას. ორმული შეკეთება და მოხრეშმა მოგვიდერება გაკეთება ამ გზას. და მოასფალტება რატომ არა? სამწლიანი პროექტია კანალიზაციის პოჩი, სადაც უნდა მოხდეს არსებული გზების გადათხრა და ამიტომ ამ ეტაპზე გზის მოასფალტების სამუშაოები შეჩერებულია. ქორქიას ქუჩის მცხოვრებლები ფოთის მუნიციპალიტეტს მოუწოდებენ, რომ მსგავსი პრობლემები უმოკლეს ვადებში აღმოფხვრან და მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინება მაქსიმალურად მოხდეს. თანამშრომლობა ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების განვითარებისთვის ამ პროექტის პრეზენტაცია ფოთში. არასამთავრობო ორგანიზაცია საუნჯას ორგანიზებით მერიის სააქტო დარბაზში თვითმმართველობა ბინეთ მესაკუთრეთა ამხანაგობების განვითარებისთვის ამ პროექტის პრეზენტაცია შედგა. მას ადგილობრივი მთავრობის არასამთავრობო სექტორისა და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პროექტის ფარგლებში შეიქმნება 20 ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობა ქალაქ ფოთში. ამხანაგობის თავმჯდომარეებს დავეხმარებით იმ სიკეთეების მიღებაში, რომელიც გააჩნია ამხანაგობებს, აუხსნით რა უპირატესობები გააჩნია ამხანაგობებს და შეიქმნება ამხანაგობის ქსელი, რომელიც იმუშავებს საკუთარ კორპუსში არსებული პირობების გასაუმჯობესებლად. ჩვენ ვაპირებთ თვითმმართველობასთან თანამშრომლობაზე, ვიმედი გვაქვს, რომ 20 კორპუსსაც ჩვენ დავიწყოთ მუშაობას, იქნება განვითარებული და თითოეული კორპუსი ეს თვითღირებულება გაიზრდება. მისასალმებელია საერთოდ ამ პროექტის დაწყება. საშური საქმეა ეს, ყველა ამხანაგობები პრაქტიკულად ახლებურად ხდება ამ ამხანაგობების ორგანიზება. ეს თითოეული კორპუსის მაცხოვრებლებისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია მათი პრობლემების მოგვარების კუთხით. ისინი თვითონ იქნებიან თავიანთი პრობლემების გადაწყვეტაში ჩართულები, თავად გადაწყვეტენ რისი მოგვარება ჭირდებათ, რა ჭირდებათ და იქნებიან თანამონაწილეები ქალაქის მუნიციპალიტეტთან ერთად და ეს იქნება გარკვეული შემოსავლის წყაროც თითოეული კორპუსის მოსახლეობისათვის. პროგრამა ხორციელდება პროექტის რეგიონული და ადგილობრივი განვითარების ხელშეწყობა საქართველოსში ფარგლებში, რომელსაც გარეს განვითარების პროგრამა ახორციელებს. ახოკი სპორტი ფოთის კოლხეთმა დღეს ამხანაგური მატჩი გამართა, ვისი მეტოქე ოზურგეთის მერცხალი იყო. შეხვედრა ფოთელების გამარჯვებით 3-1 დასრულდა. მატჩი ურეკში შედგა. ამხანაგურ შეხვედრას ახლა ფოთის კოლხეთის მთავარი მწვრთნელი შეაფასებს. გელასანაია სატელეფონო ხაზზე. დღეს ვითამაშეთ ამხანაგური შეხვედრა ოზურგეთის მერცხალთან. ეს არის ორიგი საკონტროლო შეხვედრა. დღეს გავიმარჯვეთ, თუმცა მეფიქრობ რომ ანგარიშ აქ და გამარჯვება დიდი მნიშვნელობა არა აქვს. ამ თამაშებს ვიყენებთ იმისთვის, რომ გუნდი შევათამაშოთ, გამოიკვეთოს ბირთვი, ვისაც დავეხმობით. შევხედოთ, როგორ ფიზიკურ კონდიციებში არ იქნებიან ფეხბურთელები სეზონის სტარტზე და მოკლედ მოსამზადებელი სამუშაო პროცესია. ვფიქრობ, რომ დღეს თამაშიდან თამაშამდე
ფეხბურთელები უმატებენ, ეს დღევანდელ თამაშებს გამოჩნდა, ასე რომ მიდის ნორმალური სამუშაო პროცესი შეგრძნება გვარად. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულმა უწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. 2015 წელს ავტოსაგზაო შემთხვევას 602 ადამიანი ემსხვერპლა. 9000-ზე მეტი კი დაშავდა. ორგანიზაციამ საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის საქართველოს რეგიონულმა უწყებელთა ასოციაციას ის მონაცემები გააცნო, რომელიც მათ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან მიიღეს. ეკა ლალეშვილი ავტოსაგზაო შემთხვევების მიზეზებზე საუბრობს და 4 ძირითად ფაქტორს ასახელებს. ორგანიზაციის საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე სამთავრობო უწყებებს საგზაო ინციდენტების შესამცირებლად კოორდინირებული მუშაობისკენ მოუწოდა. 2015 წელს დაიღუპა საგზაო შემთხვევებში 602 ადამიანი და 9000-ზე მეტი დაშავდა. ეს არის გაზრდილი მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით. 90-ზე მეტი დაღუპული და 650-ზე მეტი დაშავებული არის 2015-ში. წამყვანი მიზეზები არის არასწორი მანევრირება, სიჩქარის გადაჭარბება, დასვა მდგომარეობაში ავტომობილის მართვა და ქვეითების ბრალეულობა. ამ შემთხვევაში ეს არის ადამიანური ფაქტორი, რის გამოც ძირითადად ხდება საგზაო შემთხვევა და რისი მოცემულობაც გვაქვს, მაგრამ ასევე არის ავტომობილის გაუმართაობის გამო თუ არასწორად დაგეგმილი ინფრასტრუქტურის შედეგად გამოწვეული საგზაო შემთხვევები. აქედან გამომდინარე, ამ პრობლემა საკმაოდ კომპლექსური და მასშტაბური არის. მხოლოდ ერთი სამინისტროს სამოქმედო და გადასაწყვეტი საქმე არ არის. ამისთვის საჭირო არის ჩაერთოს როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო და ის ჩართული არის ამ პროცესებში, ასევე ეკონომიკის სამინისტრო გააქტიურდეს, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ადგილობრივი მუნიციპალიტეტები. სოფლის ექიმის მომსახურების ეფექტურობის გაზრდის მიზნით სახელმწიფო აუდიტის სამსახური რეკომენდაციებს აქვეყნებს. პირველად ჯანდაცვის სფეროში არსებული ხარვეზები აუდიტის სამსახურმა ეფექტურობის აუდიტის განხორციელებისას დააფიქსირა. დასკვნაში ვკითხულობთ, რომ პროდუქტიულობის გაუმჯობესებისათვის სასურველია შეიცვალოს სამედიცინო პერსონალის ანაზღაურების სისტემა. დღეს არსებული მოდელით პერსონალის ანაზღაურება ფიქსირებულია და არ არის დამოკიდებული სამუშაო დროზე თუ პაციენტების რაოდენობაზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ასევე მიაჩნიათ, რომ წარმატების წინაპირობას წარმოადგენს პროგრამის მონიტორინგისა და შეფასების სისტემის დანერგვა. სამედიცინო პერსონალის სამუშაო რეჟიმის მართვა და ვაკანსიის შესახებ ინფორმაციის გავრცელება, რათა უპირატესობა მიანიჭოს ისეთ სამედიცინო პერსონალს, რომელიც არ იქნება დასაქმებული სხვა სამსახურში და ყოველდღურად შეძლებს სოფლის ექიმის მომსახურების განხორციელებას. სახელმწიფო აუდიტის სამსახური მიიჩნევს, რომ გრძელვადიანად პროგრამის დიზაინში არსებული ნაკლოვანებების გამო ვერ იქნება მიღწეული მაქსიმალური შედეგები და ვერ გაუმჯობესდება სოფლად პირველადი ჯანდაცვის მომსახურების პროდუქტიულობა. ჯანდაცვის სამინისტროში აუდიტის დასკვნას მკვეთრად უწოდებენ, თუმცა აღიარებენ, რომ დოკუმენტში დაფიქსირებული ხარვეზების ნაწილი ნამდვილად არსებობს. უწყებაში პირველადი ჯანდაცვის სისტემის რეფორმაზე მუშაობა დაწყებულია. აუდიტის შენიშვნებთან დაკავშირებით საქართველოს რეგიონულმა უწყებელთა ასოციაციამ ესთან განმარტებები ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გააკეთა. თუმცა არის ეს ხარვეზები სოფლის ექიმის პროგრამაში დასკვნაში არის, რომ სოფლის ექიმი ადგილზე არ არის. ანუ შესაძლებელია, რომ სოფლის ექიმს გაჩნია, ასე ვთქვათ, რა არეალს, მომსახურების არეალს, ასე ვთქვათ, ემსახურება. შესაძლებელია ქონდეს 5-6 სოფელი, ამიტომ დროს როდესაც ეს შეფასება მიმდინარეობდა, შესაძლებელია სოფლის ექიმი არ ყოფილიყო ადგილზე, იმიტომ რომ ყოფილიყო სხვა სოფელში. ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს 2016 წელს, ასე ვთქვათ, გამოცხადებული არის ერთ-ერთ პრიორიტეტად პირველადი ჯანდაცვის რეფორმა. ჩვენ დაწყებული გვაქვს მუშაობა პირველადი ჯანდაცვის კონცეფციის დოკუმენტზე და სამოქმედო გეგმაზე მუშაობა. ბორჯომში სილამაზის ხიდის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ნახეთ ჩვენი პარტნიორი ტელევიზიის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ბორჯომში სილამაზის ხიდის რეაბილიტაცია დასრულდა. ხიდზე საავტომობილო მოძრაობა დღეს დილით აღდგა. დაუბრკოლებლად არის შესაძლებელი ფეხით სავალი ნაწილის სარგებლობაც. მთლიანად შეიცვალა ხიდის საავტომობილო და ფეხით სავალი ნაწილი. ხიდი თეთრად შეიღება. რაც შეეხება განათებას, აღნიშნული სამუშაოების დასრულება ერთო შეიგეგმება. ხიდის რეაბილიტაცია დაჯდა 113,000 მთლიანად. ჩატარდა სამღებრო სამუშაოები, შეიცვალა ავტოსავალი ნაწილი და ასევე ფეხით სავალი ნაწილი შეიცვალა ხარისხიანი მასალით, რომელიც წლების განმავლობაში არ დაზიანდება. განათების დემონტაჟი მოხდა, განათების სამუშაოებისთვის
հաշտաղրուց զատդեպա դա սավարավուլութ չյենի այիպի գարգանատեպա շիասուլ էպ սամուշրավ էպս, միմ դինար էպս մոսեմ զատդեպելի ետապի դա մեղ պիքրով սատգած ուախրոս է մակսիմում էրտիտու Այսատվիս սուղլեսի խով մեխ ուալմդը գեմ շտով բեմիտք մատլությում բույ որեց նախոնդիս։